მოგესალმებით, კომისია არჩევნის თავისუფლებისათვის, ჩვენ დაკვირვებები გვაქვს 73 კოლონში, ჟურნალისტები. მე მოკლედ ჩაგიკითხავთ იმ დაკვირვებებს, რაც ამ წუთისათვის გვაქვს დაფიქსირებული. თბილისიდან დავიწყებ, თათრეთის 61 უბნაზე აკრძალეს მობილურით გადაღება. იგივე პრობლემა არის 75 უბანზე, საკურთალოში 71 უბანზე კონვერტების და ბიულეტენების რაოდენობა ერთმანეთს არ ემთხვევა, ამასთან კონვერტები და ბიულეტენების სიაში დაფიქსირებულ აღმომჩენელთა რაოდენობაზე ნაკლებია. ეს არის ძალიან გავრცელებული დარღვევა. ჩვენ თქვენ მივმართავთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. მესმის, რომ შესაძლებელია, რომ უბნებზე ცოტა ნაკლები იყოს ბიულეტენები შეტანილი, მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბიულეტენები დაიბეჭდა იმდენი, რამდენიც არის აღმომჩენელთა რაოდენობა. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ გვაჩვენონ სად არის ის ბიულეტენები, რომლებიც უბნებზე არ მივიდეს. იმიტომ რომ ის ბიულეტენები უნდა იყოს მაშინ შეკრული, დალუქული და შენახული და მათზე კონტროლის საკმაოობა უნდა გქონდეს აუცილებლად. სოლოლაკის 67 სკოლა. 67 უბანთან დამყარად დაფიქსირდა სომხური კარუსელის ფაქტები და მოხდა ამაზე საჩივრის დაწერა. სანგორის 51 უბანი განკურნების ბეჯის გარეშე უცხო პირები იმყოფებოდნენ. მათ ეწვათ წარწერებით მაისური წარწერებით დამსჯურებულებენ. მაგრამ მას იდენტიფიკაცია ვერ ხდება. ქვემო ქართული ბოლნისის 62 უბნები გვერდიგვერდი არიან ორივეგან აძლევენ ხმას, შედიან ერთ უბანზე, გადადიან მეორე უბანზე. 21 უბანი სოფელი გერდა უბანში ხალხი შეიყვანეს უცხო პირებმა და ხდება მათზე ზეწოლა. საჭივარი დაწერილია. 27 უბანი კაბინეტში შეყავდა აძალებენ ხუთიანი შემოხაზვას, აქაც ასილვარი დაწერილია. ძველი ქვეშე ამ უბანში მარკირების დღე გათავსდა. დმანისში უცნაურობები ხდება. 52 და მეორე უბანზე ბეჭედი გაფუჭდა. ბეჭდის გარეშე ხდებოდა ხმის მიცემა. ეხლა იძახიან რომ აღმოფხვრეს, მაგრამ რას ნიშნავს ამის აღმოფხვრა, ბეჭედი საიდან გაჩნდა ახალი ჯერჯერობით ვერ გავადგინეთ. 23 უბანი. საოლქო საარჩევნო კომისიაში დაფიქსირებული იყო, რომ 48 აღმომრჩეველია მისული, თავად უბანზე იმავე პერიოდში დაფიქსირებულია 32 აღმომრჩეველი ჩანაწერთა წინში. 46 უბანი ყიზილ-ქიზილი. 50 აღმომრჩეველია რეგისტრირებული, ბიულეტენი იყო მიტანილი 200, ეხლა იძახიან, რომ ბიულეტენებს დამატებით შეიტანეს, თუმცა რატო არ იყო შეტანილი აქამდე ვერ დავადგინეთ. შემდეგ ქუთაისში, იმერეთში 77 უბანზე დამკვირვებლებს უწუდავდნენ შესვლას. ძალიან ბევრ უბანზე აქაც ბიულეტენები ნაკლები რაოდენობით არის შეტანილი და არის სირთულეები. 62 უბანზე მაგალითად 1200 არის აკლია ბიულეტენები როგორც პროპორციული, ისე მაჟორიტარული. 62 უბანზე დაფიქსირდა აღმომრჩეველი, რომ წინასწარ შემოხაზული ბიულეტენები შევიდა და დაწერია საჩივრები. დახურული უბნიდან ქუთაისში ოცნების წარმომადგენლები გამოყარეს. 39 უბანზე უცხო პირები იყვნენ საარჩევნო უბანში და ახდენდნენ ზეწოლას. სამხრეთია 18-19 უბნებზე გამოარჩევინეს კამერები. 21 უბანი აგიტაციას ატარებს საკრებულოს წევრი. დაფიქსირებულია, გადაღებულია ტელევიზიით. 23 უბანი იანეთი პოლიციის უფროსმა დააკავა ლერი ქოხრეიძე, იმიტომ რომ ეს არის მარტის ბრძოლა, რომელსაც გადახავდა ოცნების მომხრეები. მე-40 უბანი ოცნების დამკვირვებელი გაწევებული იქნა უბნიდან. მე-15 უბანზე ნაციონალები ახდენდნენ ზეწოლას აღმომრჩეველზე, დაწერილია ჩვენ წარმომადგენლის მიერ საჩივარი. ვანი კოალიცია ქართული ოცნების დამკვირვებლები არ შეუპრეს ადგილობრივი ჟურნალისტების მისვლამდე. 87 უბანი ქუთაისის უბნები 87 უბანზე დაფიქსირდა ფაქტი, როგორც ჩანს, ამბობენ, რომ იყო კარგი შედეგი ოპოზიციისათვის, ჩააგდებინეს ერთ ამომრჩეველს ბიულეტენი, რომელიც ეს არ იყო ხელმოწერა, დააფიქსირეს ეს დარღვევა, მივიდა საოლქო კომისიის წევრი და ეხლა უხდება მთელი უბანი ამ ერთი ბიულეტენის გამო. შემდეგ იმერეთის სოფელი გუდი მე-7 საარჩევნო უბანი. აქ იყვნენ მისულები ბატონი ლევან გოგოხიძე და მოსაშვილი იდგა 64 მანქანა და ისინი ახდენდნენ ზეწოლას ამომრჩეველზე.